Listana, დღევანდელი სახარება საოცარ სიტყვებს დარიგებას გვეუბნება. Aha მიგავლინეთ თქვენ, ვითარცა ცხოვართა შორის მგელთა. იყვენით უკვე მეცნიერი, ვითარცა გველნი და უმანკო ვითარცა მტრედნი. აი საოცარი დარიგება მაცხოვრისა, რომელიც გვაგზავნის ჩვენ არა ადამიანებში, არამედ ფაქტიურად მოლაპარაკე ცხოველებში, უბრალოდ მოლაპარაკე მტაცებლებში. რადგანაც ეს დარიგება პირდაპირ ნიშნავს იმას, რომ არა მოყვარე, არა კეთილგანწყობილ გარემოში გაგზავნით თქვენ ქრისტიანებს, არამედ გაგზავნით და მიგავლინებთ თქვენ შორის მგელთა. მაგრამ როცა მგელს მიავლინებთ მგელთა შორის, თუ ძლიერია სხვა მგლებს დაჩაქრავს, მაგრამ თუ მგელი არის სუსტი, შეიძლება სხვა მგლებმა დაჩაქრა, სხვა მოლაპარაკე საზოგადოებრივმა ცხოველებმა. მაგრამ როდესაც ცხვარს მიავლინებ მგელთა შორის, აი უკვე სერიოზული საფრთხე წარმოიშობა, რომ ცხვარი უმალ დაგლეჯილი იქნეს და მისი მატყლი გაფანტული იქნეს ველად სხვა მტაცებელი ცხოველების, მტაცებელი ორფეხა მოლაპარაკე ცხოველების ურწმუნო წარმართი სულიერების მქონე ხალხის მიერ, რასაც უამრავი მოწამე შეეწირა. და დღევანდელი ჩვენი ფაქტიურად ჩვენთვის მოტანილი აი ეს მართლმადიდებელი სარწმუნოება, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს, არ არის მოტანილი თავისთავად ცხადად სიმზე მორთმეული, არამედ ეს არის უამრავი მოწამის სისხლის ფასად მორთმეული. ეს არის ოკეანეები დაღვრილი სისხლი, ოკეანე, მდინარეები დაღვრილია სისხლისა, რასაც დღევანდელი წმინდანების ხსენებაც მოასწავებს და ასე ვთქვათ სიმბოლურად და არა მარტო სიმბოლურად, რეალურად აღნიშნავს. მაგრამ ცხვარი, რომელიც მიგზავნილი არის ღვთის მიერ, განსაკუთრებულ თვისებებს ატარებს, მე ვიტყოდი. რა თქმა უნდა, მას კეთილდღეობის ილუზია არ ექნება და ვერ ექნება, არ ექნება კეთილდღეობის ილუზია იმისა, რომ იგი ნეტარ კმაყოფილებაში და ყოველგვარი უარყოფითი შედეგების და უარყოფითი რაღაც თავდასხმებისა თუ რაიმე ხიფათის გარეშე იქნება ამ გლებს შორის, რადგანაც მას იგი ღმერთმა მიავლინა და დაცულია. რა თქმა უნდა დაცულია. რა თქმა უნდა ამ ცხვარზე ბევრი მგელი დაიმტვრევს კბილებს მის მატყლზე, ასე ვთქვათ. და დაცულია ანგელოზის მიერ ყველა ქრისტიანი მართლმადიდებელი, რომელსაც ენიჭება 7 ნიჭი სულისაწმინდისა, რომელსაც აქვს დავალება ღვთის მიერ გამოიღოს 9 ნაყოფი სულისაწმინდისა, რომელსაც აქვს დავალება გამოიღოს და მიაღწიოს 3 უმაღლეს საღვთისმეტყველო სათნოებას, სარწმუნოებას, სასოებას და ამ სათნოებში ყველაზე უმაღლეს სათნოებას სიყვარულს, ღვთისას. აქ ამ უნიკალურ ტრულ პირობებში მართლმადიდებელ ქრისტიანს ეძლევა დავალება მიაღწიოს სიყვარულს, არა მარტო ცხრების მიმართ, რომლებიც ასევე სხვა მრევლის სახით გამოგზავნილია ღვთის მიერ, არამედ სხვა მგლების მიმართაც თქვენ წარმოიდგინეთ. და ქრისტიანი არ უნდა ასხვავდეს ადამიანებს თანამდებობის პირება ყოფდეს, მტრებად და მოყვარეებად, ცუდებად და კარგებად, ფულიანებად და უფულოებად, ვარგისიანებად და უვარგისებად არ უნდა ყოფდეს. ერთი ადამიანის თუ ძულს ქრისტიანს, ერთი ადამიანის თუ ძულს, როგორც წმინდა მამა ამბობს, მისთვის სასუფეველი სათა თურმე დაკეტილია. ერთი ადამიანის ერთმე წარმოიდგინეთ, არამედ გონებაში რამდენი ჩვენთაგანი განიკითხავს და ზულს ზოგჯერ შიგნით შეიძლება ცუცა უკეთებს, მაგრამ შანსი რო კონდეს რას იზამს, ვინ იცის. ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ უნდა გვიყვარდეს ის გარემო, სადაც ჩვენ ვარ და უნდა ვთვლიდეთ, რომ ეს ღვთაებრივი პედაგოგიკის გამოვლენა, რომ ეს არის ზუსტად ის უნიკალური პირობები, სადაც ჩვენ უნდა ვივარგოთ, სადაც ჩვენ უნდა შევიცნოთ უფალი, შევიმეცნოთ უფალი, ისევ ის მგლები და ცხრები და ჩვენი საკუთარი თავიც. რადგანაც დაგლეჯილი და მსხვერპლი ის კი არ არის, ვინც ამ ქვეყნიდან გავიდა, დაგლეჯილი, მსხვერპლი და წაგებული ბრძოლა იმას აქვს, ვინც საკუთარი თავი ვერ შეიცვა, ვინც საკუთარი ჯვარი არ იტვირთა, ვინც საკუთარი ჯვართვირთოლება არ აღასრულა, ვინც უგუნურად და შეუგნებლად გამლო ღვთისაგან ეს მოცემული ძვირფასი უნიკალური პირობები არ დააფასა, მიცემული მისთვის დღე, წლები, ის უზარმაზარი დროის შუალედ, რომელიც ღმერთმა აქ მიწაზე მისცა საუკუნო ცხოვრების დასანერგვად და საუკუნო ცხოვრებისათვის. ამიტომ ისევ და ისევ ჩვენ აი ამ გლელთა შორის, რომელთა შორის ვითარცა ცხრები გამოგზავნილი ვართ, აქ უნდა შევიმეცნოთ ჩვენ ზუსტად მათი
ბოროტი ბუნება, ანუ ბოროტი პოზიცია, იმიტომ რომ ბუნება არ არის ბოროტი, ეს არის ბუნება არ არის ბოროტად შექმნილი ადამიანის, არამედ ბუნების უარყოფითი მდგომარეობაა ბოროტება. ბოროტება კი არ არსებობს, ბოროტება არის საღმა მოცემული უყურმა მდგომარეობა, ანუ გამრუდებული ის რაც თავის დროზე სიკეთე, როგორც ყველა ავადმყოფობა არის თავის დროზე რაღაცა ერთი რაღაც დადებითი ფუნქციის გამრუდება და აბერაცია. ამიტომ ბოროტება ეს არის პოზიცია ამა თუ იმ პიროვნული ჰიპოსტასის, ეს იქნება ადამიანური სული, ეს თუ ეს იქნება დემონური სული. ამიტომ ჩვენ თუ ჩავწვდებით არს ბოროტებისას, ჩვენ ნახავთ რომ ბოროტებას არსი არ აქვს, იგი არის სიკეთის არყოფნა, იგი არის ნათელის არყოფნა. და საუკუნო სიბნელე და საუკუნე ბოროტება განფანტა და განდევნა ქრისტემ, ხო? ამდენი საუკუნის წინანდელი, როდესაც მოვიდა, მანამდე რამდენი ბოროტება, რამდენი სიბნელე იყო და ქრისტემ მოსვლამ ერთბაშად ყველაფერი განკურნა და განდევნა. მაგრამ ეს არნიშნავს, რომ ჩვენ ავტომატურად გამოხსნილები ვართ. ჩვენ გვაქვს შანსი, ჩვენ გვაქვს გაღებული სასწავლებლის კარები, მაგრამ ზუსტად აქ ვიმეორებ ამ უნიკალურ პირობებში ჩვენ თანამონაწილე უნდა ვიყოთ ჩვენი ცხოვრებისა. ჩვენ უნდა შევიმეცნოთ სიყვარული, რა არის სიტყვა სიყვარული, განსაკუთრებით იოანე ღვთისმეტყველის ტაძრის მრევლმა, რომელსაც ევალება იოანე ღვთისმეტყველის თქმით, რომ ღმერთი სიყვარული არის, ამის გაცნობიერება. შევიმეცნოთ სიყვარული, სიტყვა სიყვარულის არსი და სიღრმე. აი ეს არის, რომ გამოვიდეთ შინაგანი ქაოსიდან და ორგანიზებულება ჩვენ გქონდეს ქრისტეს მიერ ორგანიზებულება. ანუ ქრისტიანობა ეს არის წონასწორობის რელიგია, სიყვარულის რელიგია. ბალანსირების რელიგია, სადაც ჩვენ ბალანსირებთ, სადაც ჩვენ დავდივართ მიწაზე ამ ვიწრო გზაზე, მაგრამ ჩვენ არ გადავიხრებით ბოროტებისაგან. ჩვენ არ გადავიხრებით უკიდურესობისაგან. ჩვენ არა ვართ ექსცენტრული, ჩვენ არა ვართ აფექტური, ჩვენ არა ვართ ის, ვინც ბოროტებას ბოროტებით პასუხობს, რეფლექსით პასუხობს. არამედ ჩვენ გავიაზრებთ, ჩვენ პაუზის გაკეთების უფლება და ჩვენ პაუზის გაკეთების უნარი გვაქვს. რაც ნიშნავს იმას, რომ გაგარტყამენ მარჯვენა ლოყაში, მე შვილო მარცხენა. ნუ იქნები რეფლექსორი, ნუ გაარტყ მიქვე შენს. მოითმინე, გაჩენ. შეძლებ? უნდა შეძლო. ეგზალებოდეთ კაცთაგან, ნათქვამი. რამე თუ მიგცემდნენ თქვენ კრებულსა და შორის შესაკრებელთა მათთა და გტანჯვიდნენ თქვენ. აი რა გადაიტანეს მოწამეებმა. თქვენ წარმოიდგინეთ? და დღეს კი ადამიანები ზოგჯერ ბოროტსულსაც კი ჯობნიან, ასე ვთქვათ, ცოდვაში. გაუსწრეს ბერმა ბოროტსულს, დემონს გაუსწრეს ცოდვაში. აი თქვენ წარმოიდგინეთ, სტუნებაც აღარ უნდა მას. იქით სხვასაც სტუნებს კი. ამიტომ ზოგჯერ ეშმაკ საქმე აღარ დაუწყო. ზოგმა ადამიანმა ეშმაკ საქმე აღარ დაუწყო. შობულებაში გაუშვა, ასე ვთქვათ. შეუძლია ჩვენივრად დაისვენოს, იმიტომ რომ ის ბოროტი ადამიანი უკეთ იმის საქმეს აკეთებს, სიმბოლურად ვთქვათ, ხო? ამიტომ ყოველი პიროვნება ვალდებულია შეიცნოს საკუთარი თავი, გამოვიდეს თავისი ეგოცენტრული რკინის ბადეებიან რაღაცა ფანჯრებიდან, საიდანაც უყურებს ხოლმე ქვეყნიერებას, თავისი ეგოცენტრიზმისგან და შეიმეცნოს უფალი ჩვენი იესო ქრისტე როგორც სიყვარული. ვფიქრობ, რომ ჩვენ ეს არსებობის ტვირთი, რომელიც დღეს მოგცა უფალმა და აქ ერთად შევყარა ვართ მიწაზე, განსაკუთრებულად გვავალებს იმას, რომ უბრალოდ დავფიქრდეთ იმაზე, თუ რა არის სოდვა, რა არის ბოროტება. განსაკუთრებით უნდა მართლმადიდებლმა ქრისტიანმა გაიაზროს ბოროტების არსი, რაში მდგომარეობს. რას ნიშნავს ეს, რომ ჩვენ ვართ მგლებში გამოგზავნილი. თუ ბოროტებაში ჩაგვაგდო უფალმა და ჩაგვფლა და ვინიც ის ამოვტივტივდებით თუ არა იქ. რა თქმა უნდა, არ გაგვწირა ღმერთმა და გვითხრა დავალება მოგცა. გაიცანე, სადა ხარ? გაიგე, სადა ხარ? რატომ ხარ? როდის ხარ? რისთვის ხარ? რატომ მოხვედი? ნუ იქნები უცნობელი. და გეუბნება. იყვენით უკვე მეცნიერ, ვითარცა გვეალნი და უმანკო ვითარცა მტრედნი. ანუ იყვენით თავი არავის არ მოატყუებინა. იყავი მეცნიერი, იყავი მცოდნე, იყავი ბრძენი, როგორც გველი სიბრძნის სიმბოლოა გავიხსენოთ. და ეს სიბრძნის სიმბოლო არა მარტო ძველახმაში ნიშნავდა სიბრძნეს გველი ძველახმის სიმბოლიზმში, არამედ სხვა წარმართულ რელიგიებშიც კი და მკვდარ რელიგიებში, ძველ რელიგიებში გველი ყოველთვის სიბრძნის სიმბოლოდ აიქმნება. ზოგჯერ ბოროტების სიმბოლოც, მაგრამ ძირითადად სიბრძნეს მოასწავებდნენ. თავისთავად გველი ღვთისკნილება, უბრალოდ მას დამატებით მიენიჭა ის ვთქვათ, აი ჩვენ ის შინაარსი მის ქმედებას, რაც იქნა აღსრულებული სამოთხეში, ის სხვა გველია. უბრალოდ გველი, რომელიც ჩვეულებრივ გაწარმოვალია, ის არავითარ ბოროტებას თავისთავად არ ატარებს. ის არის ღვთისკნილება და იგი ნიშნავს ჩვენთვის
სიბრძნეს ღვთისას მოასწავებს მისი არსება მოასწავებს სიბრძნეს ღვთისას ასევე სხვა ცხოველებიც არის ის ცხოველები რომლებიც ასევე სიბრძნეს მოასწავებენ მაგალითად მატლი ჩვენ თუ აბუთმილელის ცხოვრებას გამიხილავთ და ვნახავთ იქ მატლი პირდაპირ ღმერთს მოასწავებს მატლ ეწოდა მას თქვენ წარმოიდგინეთ ღმერთს მატლი ეწოდა რა არის მატლი პატარა მატლი რომელიც შემდეგ გაიკეთებს კოკონს ხო გაიკეთებს აი ჭურს და ის მატლია მაგრამ დიდი უპირატესობა აქვს სხვა ხოხავი არსებების წინაშე ცოტა ხანი გავა გაიკეთებს ღვთაებრივად საოცარ პროცესს განღმრთობას ორ ადამიანის სული მეტამორფოზას გაევლის და კარდინალურად ხარისხობრივად სხვა არსება გამოძვრება იმ ჭუპრიდან გამოძვრება უკვე რაღაც ულამაზესი პეპედა რომელიც უკვე არა მარტო ხოხვის თვისებას ატარებს ორგანზომილებელ სივრცეში ოპერირებს არამედ მას აფრენა შეუძლია სამგანზომილებელ სივრცეში ოპერირებს ასევე მტრედიც რა თქვამია იქ სადაც გველი ვერ გაევლის გველის სიბრძნე უმანკო მტრედი აფრინდება და გაფრინდება სადაც ვერ გახოხდება ვერ გაძვრება გველი უკვე აფრინდება და აიწევა ზეცაში მესამე განზომილებაში უპირატესობას ელიჩება მტრედს რომელსაც ფრენის უფლება და ფრინველმა თქვა თქვენ ადამიანები რა თქმა უნდა ლამაზები ხართ ჭკვიანები ხართ ტექნოკრატიული ცივილიზაცია შექმნით ძალიან კარგი კუნთები გაქვს ძალიან ლამაზი ტანი ძალიან კარგი თმები კარგ სუნამოებს ისხამთ კარგ ჭამთ კარგ სუნამოებს მაგრამ ერთი უპირატესობა მაქვს პატარა ჩიტუნამ სირმა როგორც ძველ ქართულშია ხო თქვა მე ფრენა შემიძლია ერთი უპირატესობა ქონია აი რამხელა უპირატესობა ფრენა მისცა ღმერთმა მას მისცა საშუალება იმისა რომ იფრინოს აი რამხელა უმანკოება აი რამხელა შესაძლებლობა აქვს მას ხო და მე ვფიქრობ რომ აი ჩვენს და მიემსგავსოთ აი ამ სულიერ უმანკოებით ჩვენ უნდა ავმაღლდეთ ყველა უარყოფითზე და რა თქმა უნდა შეცდომები ყველას მოსდის შეცდომა უნდა მოუვიდეს მაგრამ პარადოქსია რომ შეცდომა უნებლიოდ უშვებთ რა თქმა უნდა იქნეს გააზრებული უნდა შეცდომებზე ამაღლებული იქნეს ადამიანი გამოტანილი იქნეს უნდა მორალი და შეცდომები პარადოქსია მაგრამ ფორმირებას უკეთებს ადამიანის სულს ფორმირებას უკეთებს მის ცნობიერებას თუ იგი ამ შეცდომებს როგორც მოთამაშე ფიგურებს მის ცხოვრებაში წარმატებით გამოიყენებს და წინაშე მთავართა და მეფეთა მიგიყვანენ თქვენ ჩემთვის საწამებელად მარტა და წარმართა და რაჟამს მიხსნიან თქვენ ნუზრუნავთ ვით არანუ რასა იტყოდით რამე თუ მოგეცეს თქვენ მას ჟამსაში რასა იტყოდით მოწამეები მართლაც როდესაც მივიდოდნენ და მიიყვანდნენ მათ საწამებელად სატანჯველად მათ ეძლეოდათ საოცარი სიტყვა ღვთის სიტყვა და თქვენ მოწამე ხართ თქვენ ხართ მოწმე უბრალოდ და წაკითხული გაქვთ და იცით ის რომ როგორ ეწამა ბევრი დიდი წმინდანი თუ ბევრი ისე იგი არის წმინდანთა შორის არის რანგები ხო ძალიან დიდი წმინდანები არის უფრო ნაკლები რანგის მაგრამ რა ტანჯვა გადაიტანეს მათ და მათ ეძლეოდათ ღვთისაგან საოცარი ძალა საოცარი სიტყვა საოცარი იმუნიტეტი იმისთვის რომ მათ გაეძლოთ იმ ტანჯვისათვის რა აძლევდა მათ ძალას მათ აძლევდა ძალას სული წმინდა რამე თუ არა თქვენ იყვნეთ მეტყველნი არამედ სული მამისა თქვენისა რომელიც იტყოდის თქვენ შორის და სული წმინდა მეტყველებდა მათში და აძლევდა საოცარ ძალას და დიდი სიყვარული აი ეს დიდი სიყვარული რომელიც სული წმინდისგან მოდის აძლევდა ძალას მათ იმისათვის რომ არ გაქცეულიყვნენ სულმოკლეობა არ გამოეჩინათ არ დაეტოვებინათ არ უერყოთ ქრისტე ხო შეეძლოთ დაუშვათ უარეყოთ ქრისტე და ფუფუნებაში ყოფილიყვნენ არ მიიღოთ ტანჯვა არ მიიღოთ წვალება არამედ ყოფილიყვნენ ფუფუნებაში ყოფილიყვნენ ეტარების თანამდებობა ქონოდათ პულიც ქონოდათ ის სიამოვნებები ის კეთილდღეობა ის ეკონომიკური წინსვლა რასაც ზოგი სულიერ ცხოვრებას კი არა რასაც ზოგი მთავარ მიზნად ისახავს ის ეკონომიკური პირობების გაუმჯობესება ბევრისთვის ცხოვრების აზრისია რომ გონია რომ ისაზე მოსულს მხოლოდ ერთი მისია აქვს რათა მისი ჯუჯა პირობები პატარა ბუნაგი მოიწყოს და ეკონომიკური წინსვლა განიცადოს მეტი არაფერი არ აწუხებს ის კი არის ის რომ ეს მხოლოდ მცირე თაგუნია ხარ მცირე წუწუნა ხარ აქ მოსული ცოტა ხანი გაქვს დრო იმისათვის რომ გამოიღვიძო მიხვიდა რეალობის შემეცნებამდე ცოტა ხანი გაქვს დრო დააფასე დრო პავლე მოციქულიანს რა საშიშად დადიხართო ეს ეფესელთა ეპისტოლეში სულ ციტირებას არ ვაკეთებ მაგრამ აზრობრივი ციტირება არის ამ თემებზე იქნება საფატრიობის რადიოში გამოსვლა არასკევს 2 საათზე დღე და რამე 10 საათი. ხვალ სარკეში იქნება კიდევ სტატია წაიკითხეთ ჟურნალ სარკეში
ჩემი სტატია ყოველ ოთხშაბათს გამოდის. ნუ მინდოდა ეს 2 სიტყვა მეთქვა, ჩვენც ვილოცოთ, მივბაძოთ წმინდანებს, ჩვენც ვილოცოთ, ეს იქნება დღეს, თუ ეს იქნება ხვალ, ეს იქნება ღამე, თუ ეს იქნება დღე, მოუკლებელად ილოცოთ. მერწმუნეთ რომ ძალიან ძიმე ჩვენ მართალია უსისხლო მოწამეები ვართ დღეს, მაგრამ არანაკლებ გელთა შორის გამოგზავნილი ცხოვრები ვართ ჩვენც. ის მგლები ისე მგლებადვე დარჩენ და უნდა ვიცოდეთ რომ სიფრთხილე უნდა არ მოადუნოს ქრისტიანმა და ცხრა-4 უნდა გამოიყოს. და უნდა იყოს ფრთხილი, უნდა იყოს გამზადებული, გაფრთხილებული, შეიარაღებულია უნდა თქვა. მადლობისა ჩვენი იესო ქრისტეს სიყვარულისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.